ნაციონალური მოძრაობის ლიდერების ინფორმაციით ევროსაბჭოს მინისტერიალის დღისწესრიგიდან რუსეთს საქართველოს ომის საკითხი ამოიღეს. განცხადება ამის შესახებ დღეს მიხეილ მაჭავარიანმა გააკეთა. მისი თქმით შესაძლო ადგილი ჰქონდეს გარკვეულ გაუგებრობას, თუმცა საქართველოს მთავრობამ ამ საკითხის მიმართ განსაკუთრებული ყურადღება უნდა გამოიჩინოს. რამდენიმე წუთის წინ ამას განცხადებას გამოეხმაურა მაია პანჯიკიძე და მაჭავარიანის განცხადებას სიცრუე უწოდა. მე ვფიქრობ საქართველოს ხელისუფლებას ეყოფა იმისი გონიერება, რომ ეს საკითხი დააყენოს მინისტერიალზე, იმიტომ რომ 2008 წლის შემდეგ არ ყოფილა არც ერთი მინისტერიალი ეს საკითხი რო არ ყოფილიყო. ჩვენ ყოველთვის ვაყენებდით ამ საკითხს, იყვნენ ოპონენტები, რომელიც გვეწინააღმდეგებოდნენ, რომლებიც გვეუბნებოდნენ, რომ მზად არ არის საკითხი, მაგრამ ჩვენ მაინც ვამბობდით, რომ ეს საკითხი უნდა იყოს, ვინაიდან ევროსაბჭომ კვლავ დააფიქსიროს, ყოველწლიურად დააფიქსიროს, რომ საქართველოს ტერიტორია ოკუპირებულია.